მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, არო სარხის სტუმრებო, არო მოყვარულებო. ო, ლექსიც გამომივიდა. მოკლედ ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ნახეთ. ოქროს ბორბალი. ესე. ეს ტარო გაიშლება თქვენთვის და გესაუბრებით რაზე? ამ გაშლას ერქმევა სამი ვარსკვლავი. Anu, თქვენი ცხოვრების რომელ ეტაპზე გაგიმართლათ ყველაზე მეტად და რომელ ეტაპზე გაგიმართლებთ კიდევ? Ცხოვრება გრძელდება, ხო? ნახუთება. თქვენი წარსული მაინტერესებს, როგორ გაგიმართლათ თქვენს წარსულში და რა მიმართულებით? Რა მიმართულებით გაიხსნა კარები თქვენს წარსულში? ნახოთ ერთი შევეკითხოთ. თქვენი წარსული დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Მოდით ნახოთ ახლა თქვენი წარსული. Წარსულში, წარსულში გაგიმართლათ მონეტებში, ფინანსურად. Აი. Იყო პერიოდი, რომ ძალიან გაგიმართლათ წარსულში. რაღაცა მიმართულებით, მაგრამ რომ არა მუხანათი და მოშორნე ადამიანები დღესაც წარმატებული იქნებოდით. Მაგრამ მოდით მადლობა ვუთხრათ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენ ხელი შეგვიშალა. Რატომ ეხლა ვეკითხით? ეს ამბავი რომ არ მომხდარიყო, ანუ ხელი რომ არ შეეშალათ, შეიძლება უარესი ამბავი მომხდარიყო. Ამიტომ თითოეულ განსაცდელს ვუთხრათ მადლობა. Ასე რომ სამყარო ჩვენ ასეთნაირად გვიფრთხილდება. Და განსაკუთრებით ვის უფრთხილდება სამყარო? Ვისაც გვახსოვს უზენაესი ძალები, ვინც ვლოცულობთ ყოველდღიურად, ვინც ვმედიტირებთ და ასე შემდეგ. ვინც ცხოვრობთ სწორად, ასე ვთქვათ. Ესე იგი, თქვენი წარმატება ამოვიდა წარსულში და ამოვიდნენ წყალქვეშა დინებები, მოშურნე ადამიანების სახით და მოწინააღმდეგე, თქვენი ბედნიერების მოწინააღმდეგე ადამიანები. Ან შეიძლება კონკრეტულად ერთი ადამიანი. Რომელმაც შეგიშალათ ხელი. Ძალიან შეგიშალათ ხელი. Იმდენად რომ ყველაფერი დასცა. დასცა თქვენი წარმატება, თქვენი ბედნიერება. Აი ესეთნაირად. Ვნახოთ ახლა 78 კარის დასტას შევეკითხოთ. Რა იყო ეს? Რა კარი გაიხსნა? Აი ამ წარმატების, ასე ვთქვათ, უკუსვლით. Მაგრამ ეს წარმატება თვითონ არ წავიდოდა, ну, რაღაცა ძალებმა გაიყვანეს უკან, ხო? Ვნახოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ? Ამ წარმატებაში ხელი რომ არ შეეშალა თქვენთვის, რა მოხდებოდა? Რა მოხდებოდა? Ხო შეიძლებოდა უარესი რამე მომხდარიყო? Ხო შეიძლებოდა? Კი, შეიძლებოდა. Მოდით ნახოთ, რა კარები გაიხსნებოდა თქვენთვის, აი ამ წარმატებაში ხელი რომ არ შეეშალა, აი ამ მოშორნე ადამიანს, რომელიც სხვათაჩორის სამყარომ გამოუშვა ესეც. Ყველაფერი ხდება ზემოდან. Სამყაროს გარეშე არაფერი არ ხდება ჩვენ ცხოვრებაში. Ვნახოთ, რა კარები გაიხსნებოდა თქვენთვის, რომ არ შეეშალათ ხელი აი ამ უკიდეგანო ბედნიერებაში, ამ წარმატებაში, აი ამ დიდ ბედნიერებაში, აი აქ რომ არის ბედნიერება. Ვნახოთ. Რა იქნებოდა? Აი. კი, რაღაცა პროცესი შეუშალა ხელი აშკარად. რაღაცა პროცესი შეუშალა ხელი, თქვენი წარმატება განვითარდებოდა და განვითარდებოდა აშკარად. აქ ჩანს ნახეთ, ძალიან ისეთი ბედნიერი ცხოვრება, უდარდელი ცხოვრება, ეს ძალიან კარგი, კი ბატონო, სურვილის ასრულება. რაღაცა ქონდა თქვენ დასახული კიდევ მიზნად, რომ ამასო გააკეთებდით, ის უნდა გაგეკეთებინათ მერე კიდევ. Მაგრამ ხელი შეგიშალათ ვიღაცამ. Ვნახოთ, ვნახოთ შემდეგ. Ვნახოთ, სადამდე მივალთაბა. 1 2 სამიანის კვერთხები, წარმატებული გზა. Ეხლა ნახეთ აქ რა ხდება. წარმატებული გზა გრძელდება. კი ბატონო, გრძელდება. მოდით აი ეხლა აქ ესეთი რაღაცა. Აქ ცოტა არის ჩემი ფორმულა,
და აქსიომა, რომელიც არის სამყაროში, როგორც დაუწერელი კანონი, როცა დიდი წარმატება მოდის, იქვე არის წყალქვეშა დინებები, ხო? თქვენი წარმატება გრძელდება და კვალდაკვალ არის აი ესეთი დაბკოლებები. ძალიან დიდი სიმძიმე ჰქონდათ. ეს თქვენ როგორც ჩანს გადალახეთ. ნახოთ. გადალახეთ. Კი ბატონო. და აბა ეხლა როგორ ხედავთ? ეხლა მონეტების დედოფალი. Dedopali, nahet, monetebis dedopali, tkven chanhart, finansurat zlieri, finansurat kmaqopili. Moklet, tkven iset varsklavze khart. Me ar vitsi khla tkven ver khedavt. Tkven iset varsklavze khart dabadebuli, ragatsa seriozuli mparveloba gakvt. Iseti tsinaagmdegoba kondat. Iseti tsqalkhosha dinebebi kondat. Iseti zurgshi chatsemebi kondat. Და თქვენეს დაძლიეთ. Მე მხოლოდ გეტყოდით რომ ყოჩახ. Და ამის მერე კიდევ გრძელდება წარმატება, კიდევ გრძელდება სვლა. Და თქვენ ხართ, მინდა გითხრათ, ძალიან ჭკვიანი ადამიანი. Აქ ჩანს კიდევ სამიანის კვერთხები. Თქვენი წინსვლა. წინ და წინ. ვითარდებით მენტალურად, ისე, ასე, ყველანაირად. Აქ ჩანს კიდევ მზე. Ამოვიდა ყველაზე წარმატებული არკანი. ტაროში ეს არის ყველაზე ბედნიერი და ყველაზე წარმატებული არკანი. Ეს მონეტების დედოფალი. Ეს თქვენ ხართ. Ეს არის ქალი, რომელსაც ყველაფერი წესრიგში აქვს სახლში. რეჟიმი, მოწესრიგებული, გონება მუშაობს, დიპლომატია, ქარიზმა, შარმი, ყველაფერი. უნიჭიერესი. თქვენ ხართ ეს. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების საუკეთესო რეჟისორი, ვიტყოდი. Ეს ისეთი რამეები ამოვიდა აქ. Შემიძლია გაჩვენოთ. 1. მეორე. სხვათაშორის თქვენს გვერდით აი ესეთი პიროვნებაც არის, მამაკაცი გვერდში მდგომი. ესეც სურვილის ასრულება. ეს 10-იანის მონეტები. წარმატება. Aba შეხედეთ ამას, სამიანის კვერთხები, ეს არის წარმატების და მწერვალების დაპყრობა. Ესეც მონეტების დედოფალი. Და ბოლოს დააგვირგვინა ამან. Ზე. Ჩემო კარგებო, მე არ ვიცი, დიდი სიამოვნებით გაგიცნობდით. Დიდი სიამოვნებით. Მე გონი აქ შევურიე სხვა არკანებიც, ой, შემერია სხვა არკანებიც. Შემდეგ ვაგრძელებ ახლა. Სამი ვარსკვლავი. Მე მართლაც, ესე იგი, როგორ გითხრათ, სამი ვარსკვლავი, კი ბატონო, თქვენ მართლაც ისეთ განსაკუთრებულ ვარსკვლავზე ხართ დაბადებული. Მოდი ვნახოთ, აბა, ესე იგი, როგორ გაგიმართებთ მომავალში? მომავალს როგორ ხედავს? თქვენს მომავალს როგორ ხედავს? ვიღაც კონკრეტულ პიროვნებაზე მაწვდის ინფორმაციას და რომ ვინც ახლა მიყურებს. Ასეთი არ არის ბევრი, გესმით, ასეთი ადამიანი ბევრი არ არის. Ისევ და ისევ გამოჩნდა ხუთიანის ხმლები. Იცით რა არის, წარმატება არ ნიშნავს, რომ სულ წარმატებული იყოს ადამიანი. Წარმატებისთვის ბრძოლა ითხოვს მსხვერპლს. Სწორედ ეს ის გზა არის, როცა ასე ვთქვათ, მსხვერპლიანია ეს გზა. Არის დამარცხება, მაგრამ ისევ წარმატება. Აი ძალიან ისეთი ტალღოვანი სვლა გაქვთ გესმით, აი რაღაც ცხოვრებაში. Ძალიან ჰარმონიული, ძალიან ლოგიკური. Არის დაცემა და არის ფეხზე წამოდგომაც. Არის დაცემა, არის ფეხზე წამოდგომა. Არის მუხანათური ღალატიც, მაგრამ ისევ გამარჯვება. ყოველ შემთხვევაში გონიერება, ჭკუა, აზროვნება. Აი ეს დაყვებათ. ზომიერება. თქვენ მიგიგნიათ ზომიერებისთვის. მუხანათობა. ესეც გამოგივლიათ. მაგრამ ესეც გადაგილახავთ და ისევ მოვიდა ჩვენი მზიანი არკანი. Მე მაინტერესებს უბრალოდ თქვენი მფარველობა სამყაროდან. Ალბათ იქნება ძალიან განსაკუთრებული. Აბა ვნახოთ
განსაკუთრებულ იმფარველობა გაქვთ თქვენ. Მე არ ვიცი თქვენ ვინ ხართ, ქალბატონი ხართ, ბატონი ხართ თუ ვინ ხართ. განსაკუთრებული იმფარველობა თქვენზე ვნახოთ ება ერთი. ნახოთ თქვენი იმფარველობა სამყაროდან, როგორ ჩანს. Ах, чему амовида, ესე იგი, ნახეთ როგორი რაღაცა. Წარმატებული ადამიანები წტირიან, კი ბატონო. Არიან წარმატებული ადამიანები გარეგნულად თითქოს გარედან ძალიან ბედნიერები ჩანან, მაგრამ სიღრმეში არის რაღაცა სევდა მათში. Აი აქ არის თქვენი რაღაცა ფარული სევდა. Თითქოს რაღაცას ვერ პატიოთ საკუთარ თავს. Არის რაღაც ესეთი. Მაგრამ ეს უკვე წარსულში მოხდა. Აი ექვსიანის თასები ამოვიდა წარსული. Ამ წარსულზე გეფიქრებათ ხშირად. Ნახოთ აბა მომავალი, თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. რავასკვლავი გფარველობთ. შვიდიანის კვერთხები. თქვენი დაუძლებელი არსებობს რამე. ისევ და ისევ გამარჯვებული გამოდიხართ. Moglet, ადამიანი ლიდერი, თქვენ ხართ დაბადებული ლიდერად. Ვერავინ ვერ ბედავს შეწინააღმდეგებას და თანაც რა არის იცით, სამართლიანი გზებით მოქმედეთ. Სამართლიანია, თქვენი იარაღი არის სამართლიანი. Აი ეს მომწონს. Ნახეთ, დიპლომატია ჭკუა გონება, ამოხედით როგორც მაგი. თქვენი ცხოვრების, ნუ აბი შეუდარებელი ძღოლი, რეჟისორი, რა ვიცი, როგორ ვთქვა, წინამძღოლი. Აი ესე. Ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა ძალიან საინტერესო ადამიანზე. Ეს იყო საჯარო გაშლა, ჩემოკარგებო. Ეს იყო საჯარო გაშლა და სად იყო ის არკანები? Ძალიან ძალიან კარგი არკანები, მზიანი არკანები რომ იყო. მოიცათ, მოვნახავ. Ai ეს არკანები ამოვიღე და აი ამ არკანების ჩვენებით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, ჩემოკარგებო. Შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ. Და იყოს აი ეს სამი არკანი თქვენი გზამკვლევი. Გამოხატენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო. Ეს მოწონება ძალიან ისეთი მოტივაციას მატებს მე, რომ ყოველდღიურად ესე გაგიშალოთ საჯაროდ ტარო. Მადლიერების გამოხატვა აუცილებელია ტაროს მიმართ. ან ფინანსურად, ან სიტყვიერად, ან დალაიქებით. Მოკლედ ასე. Ეს იყო საჯარო გაშლა, სახელწოდებით სამი ვარსკვლავი. Რაში გაგიმართლათ, რაში არ გაგიმართლათ, წყალქვეშა დინებები, ღალატები და ასე შემდეგ და მე ვესაუბრებოდი მართლაც ვარსკვლავს. Აი ესე. Ეს თამამად შემიძლია ვთქვა. Მოკლედ შემოკარგებო, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577433, ვიმეორებ 599577433. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Am informații თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სულ წარმატებულ გზაზე გევლოთ. მომავალ შეხვედრამდე.